საფრანგეთის პრეზიდენტი უკრაინის გაძლიერებამდე ცეცხლის შეწყვეტის წინააღმდეგია. ევროპას კი საფრანგეთის ბირთვული ქოლგის ქვეშ მოქცევას დახპირდა. მაკრონის სიტყვები მოსკოვმა ბირთვულ მუქარად უკვე აღიქვა. უდავოა, რომ უკრაინაში ომი, თეთრი სახლის ახალი მიდგომები ევროპისადმი და რუსეთის მიერ დაწყებული გამალებული შეიარაღება ახალი გამოწვევების წინაშე გვაყენებს. ევროპა უნდა ჩაერთოს გამალებულ შეიარაღებაში და გაიმარჯვოს. მშვიდობა არ შეიძლება ნებისმიერ ფასად და რუსეთის კარნახით იყოს დამყარებული. მშვიდობას ხელი ვერ მოეწერება ვაშინგტონში ან მოსკოვში. ჩვენ დავეხმარებით უკრაინას, ევროპა აწარმოებს მეტ იარაღს, მეტ ფულს ჩავდებთ სამხედრო წარმოებაში. რუსეთი რეალური საფრთხეა ევროპისთვის. ვფიქრობ, ჩვენი ფრანგული ბირთვული შეკავების საშუალებები ევროპას დაიცავს. მათ სამუდამო ომი უნდათ, კიდევ რამდენ მშობელს უნდა დაეღუპოს შვილი, რამდენი ბავშვი უნდა დაობლდეს. მათი ლოგიკით ომი არასდროს დასრულდება. ჩვენი მიზანია ვაიძულოთ უკრაინა დიპლომატიით დაკავდეს. პრეზიდენტი ტრამპი ამერიკა-რუსეთის ურთიერთობის გადატვირთვას უკრაინაში ომის დასრულებისთვის ცდილობს. რუსეთის იზოლაციის სტრატეგია აღარ მუშაობს.